Because Parliament Choriatas Hatsmas Bujach Chasatanits Muleba began Hileba Saubaria, Kahachi, Stiki, Drachaki, Mizis, Dazarale Bulebistris, Atimilion, Laris Kamokopas, Kedavati, Trileba, Businessman Abistris, Deregis Sahida Parole, Gada Sahadebis, Ukan Dabruneva School is Mobs, Ketikashakashuli Estrabagan Hilas, Ketujer and Twaram Harstaputabits, Rilebata Packets. Deputy Stilta did not sell its rubber packets, Harsuchers, Bujet Chishes and Sulebis Ganghil of Parliament, Chuka Dastrul Doretas, Shatas Bujet Chishes and Sulebi, Deputy Arudgina, Pinasta Minister Ma, Bujetchi, President's Initiative, Shedis Suleva, Saubar, Derege Sahit Gadakhiritan, his businessman, Mr. Sukanda Brunevazes, Neva, Saura, that Ozat Hutmati Million, Ilari, Gardamis, Agamo, Tan Hebis, Iki, Dazarebuli, Region, Bistus, Robert Gairqua, Oretas Shatas Bujet, Arsebobs, Dana Zogis, and Sama Samotsi Million. Automaturat Gadawa or Retas Atis Bujechi. Racheva opposites, opposites, Akshenishnevi, Magatet Christian Democrat, Zirita, Shenishna, Heba Harjut Natsos, Siniambo Benrom, or Retas Hatsless Bujetis, Arrest or Dagg Marabis Gamop, as we have in Mamoutsilbotun Dagos. Zilitari Samtipis will be Sari Harjips Real Katsiam, this president is initiative, was at Hutmati Million in Laristao Bazem, Rachundak Manabar of Business Presier, Pratko, take and Bristol Brunut. In განდასაბრუნებელ თანხა იმ რა თქმა უნდა მათ ვინც ესე კუთვნით და ამ პროცედურები გაიარეს მეორეს გახლავთ რეგიონის ფონდების შევსება თითქმის 22 მილიონი ლარი ემატება რაც ერთად მიმართული იქნება სტიქიური უბედურობების მოტანილი ზარალის ალიკვიდაციოდ წლის ბოლოსთვის პროგნოზირებული გვაქვს ჩვენ დაახლოებით 350 და 360 მილიონი ლარამდე რომელიც ხელ შეუწყობს უკვე 2010 წლის ყველა იმ ღონისძიების ფინანსურ უზრუნველყოფას რომელიც გათვალისწინებული გვექნება უკვე 2010 წლის ბიუჯეტში Problem არის ის რომ ჩვენ ვამცირებთ ხარჯებს სხვა სხვა უწყებების მიხედვით და გვეუბნება მთავრობა რომ ეს არის ქარმები შეკამრების შემოჭერის შედეგი. ანუ ეს ნიშნავს იმას რომ ადრე ეს ფული არსებობდა მაგრამ ამ ფულს ვიღაცა ჭამდა. Სახში მიქონა რა დიჯიბეში იდებდა. ანუ ეს ნიშნავს რომ ან არასწორად იგეგმებოდა ჩვენი ბიუჯეტი და ამაზე ვიღაცამ უნდა აგოს პასუხი და ამის შედეგად იჭმებოდა ეს ფული და ამაზეც ვიღაცამ უნდა აგოს პასუხი. Or it is Hatzlis Bujet, she said, and Sulebus, or it is Atis Bujet, and it is Ot Dekembers.